ქუთაისის სამ ადმინისტრაციულ ერთეულში ახალი სკვერი მოეწყობა. Სამუშაოები აქტიურ ფაზაშია. ქუთაისის მერის მოვალეობის შემსრულებელი აღმაშენებლის გამზირზე მიმდინარე სამუშაოებს გაიცნო. Როგორც დავით ერემეიშვილმა განაცხადა, პანდემიის მიუხედავად ინფრასტრუქტურული პროექტები ქალაქში მაინც ერთ-ერთ მნიშვნელოვან პრიორიტეტად რჩება. Სამუშაოებს შეპესე მშენებელი 2017 ასრულებს, რისთვისაც 188,000 ლარია გათვალისწინებული. Პროექტის მიხედვით მოეწყობა საფეხმავლო ბილიკები, ატრაქციონები, განათება და გამწვანება. Სამუშაოები თვის ბოლომდე დასრულდება. Სკვერის კეთილმოწყობაზე 188,000 ლარი დაიხარჯება. Მიუხედავად იმისა, რომ ქალაქში გვაქვს ეპიდემიური სიტუაცია და ქვეყანაში ჩვენ ყველა ის დანაპირები, რაც ჰქონდა ქალაქისთვის მოსახლეობისთვის გაცემული, ყველა ინფრასტრუქტურული პროექტები თითქმის დასასრულს უახლოვდება. Ქალაქში ამ ეტაპისათვის სამ ადმინისტრაციულ ერთეულში მიმდინარეობს სკვერებზე სამუშაოები. ჩვენ მაქსიმალურად ჰქონდა დაპირება გაცემული, რომ რაც შეიძლება მეტი რეკრეაციული ზონა გავიკეთებია ქალაქში და წლის ბოლომდე ამ სამივე სკვერს დავამთავრებთ და ჩავაბარებთ ჩვენ მოსახლეობას.